სულ ცოტა ხანში ChatGPT-ში რეკლამები გამოგვიჩნდება. სხვადასხვა პროდუქტის რეკლამა გამოჩნდება, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი თქვენ იყენებთ ChatGPT-ის უფასო ვერსიას. OpenAI აცხადებს, რომ რეკლამა არ გამოჩნდება, სადაც ჩვენ ChatGPT გვიწერს აი ამ პასუხებს, არამედ გამოჩნდება ცალკე სადღაც ისეთ ადგილზე, სადაც ჩვენ პასუხების კითხვაში ხელს არანაირად არ შეგვიშლის. სიმართლე რომ გითხრათ, ChatGPT-ით აღარ ვარ კმაყოფილი, როგორც ადრე ვიყავი. ძალიან დამხალა მათმა ლიმიტებმა, ვერც ფოტოებს გაუგზავნი ისე როგორც ადრე და რა თქმა უნდა არ გვიგენერირებს ფოტოებს და სხვადასხვა მასალებს უფასო ვერსია იმ რაოდენობით, რა რაოდენობით შეიძლება ჩვენ დაგვჭირდეს. აქედან გამომდინარე, მე პირადად ვიყენებ უკვე დიდი ხანია Gemini-ს. Gemini არის Google-ის ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ბევრად უფრო ჭკვიანია. თავიდან Gemini-სთან ურთიერთობა გამიჭირდა, მაგრამ დროთა განმავლობაში ისე მივეჩვე, რომ ChatGPT-ს უკვე საერთოდ აღარ ვიყენებ. სტატისტიკიდან გამომდინარე, Gemini-მ უკვე ბევრად აჯობა ChatGPT-ს და საკმაოდ ბევრი მომხმარებელი წართვა, მაგრამ ახლა უკვე როდესაც OpenAI განაცხადა, რომ ChatGPT-ში რეკლამები გამოჩნდება, დარწმუნებული ვარ, ნახევარზე მეტი მომხმარებელიც აღარ დარჩება. კიდევ უფრო მეტი მომხმარებელი გადავა Gemini-ში, სადაც არც ფოტოების გაგზავნის ლიმიტია, არც ფოტოების დაგენერირების ლიმიტია და ერთი სიტყვით Gemini, როგორც აჩვენა ჩემმა გამოცდილებამ და სხვა ადამიანების გამოცდილებამ, ბევრად უფრო ჭკვიანია და ბევრად უფრო სწორად გვაწვდის ხოლმე ინფორმაციას. დაწერეთ კომენტარებში, როგორ მოგწონთ ეს ახალი ამბავი და რომელ ხელოვნურ ინტელექტს იყენებთ თქვენ.